აგვისტოს ომის შემდეგ ჩვენი ცხოვრება ორად გაიყო პირობითად. ომამდე და ომის შემდეგ. ომმა საერთოდ დაუნაზღაურებული ზიანი მიაყენა მოსახლეობას, განსაკუთრებით მიმდებარე სოფლებს და მთელი სიმძიმე თავის ავაცხადია გადავიდა ქალზე. დაუნაზღაურებელ სიმძიმეში მე ვგულისხმობ იმას, რომ დაეცვათ სახლები, დაეკარგათ, დაიღუპათ ახლობლები, დაკარგეს აბსოლუტურად მთელი ქონება, გახდნენ დევნილები. მაგრამ ქალებმა ღირსეულად გაუძლეს ამ განსაცდელს, ამ გამოწვევას და დაბრუნდნენ, დაუბრუნდნენ მშობლიურ სახლებს. მინდა ვთქვა, რომ აქამდე ამ სოფლების ქალბატონებისათვის და საერთოდ მოსახლეობისათვის ფსიქოსამედიცინო რეაბილიტაციის მიზნით არ ჩატარებულა არანაირი სამუშაო. ქალისათვის უპირველეს ყოვლისა უსაფრთხოებაა მთავარი და ჩვენი მიმდებარე სოფლების ქალბატონები ძალიან მძიმე სიტუაციაში ცხოვრობენ აი ამ ცოცავი ოკუპაციის გამო.